ის ყველაფერს აკეთებდა ჩუმად, საქმით, გულით. სწორედ ამ პრინციპების გაგრძელებად იწყებს საქმიანობას კოტე გელაშვილის სახელობის საქველმოქმედო ფონდიც, როგორც მისი სიცოცხლის დროინდელი ფასეულობისა და საქმის გაგრძელება. ადამიანს, რომელიც მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე სხვების დახმარებას საკუთარ მოვალეობად მიიჩნევდა, მეგობართა ჯგუფმა ამ ფორმით მოუძებნა ერთგვარი უკვდავყოფა და მისი კეთილი საქმეების სიმბოლურად გაგრძელებას გეგმავს. აღსანიშნავია, რომ ახლობლებმა კოტე გელაშვილის იგივე ჩირიკას სახელზე მანამდე მშობლიურ ქალაქ ზესტაფონში მისი სახელობის მემორიალური დაფაც განათავსეს. რაც შეეხება მემორიალურ დაფასს, რომელიც გაკეთდა ზესტაფონში, ეს ჩვენი მისი მეგობრების იდეა იყო აქ თბილისიდან და ძალიან მიხარია რომ ეს მოხდა. ბევრი საინტერესო რამე გააკეთა ამ ქვეყანაზე. ჩუმად. ყოველგვარი ისეთი ხმაურის ფანფარები რო ქვია. ფონდის მიზანი საზოგადოებრივი კეთილდღეობის მხარდაჭერა, გაჭირვებულთა დახმარება და სხვადასხვა სოციალური პროექტების განხორციელებაა. კოტე გელაშვილის სახელობის ფონდი განსაკუთრებულ ყურადღებას დაუთმობს სოციალურად დაუცველ პირებსა და ოჯახებს. კოტე გელაშვილის ფონდმა პირველი ერთჯერადი დახმარება განახორციელა. საქველმოქმედო საქმიანობა ეტაპობრივად გაგრძელდება და მომავალშიც არაერთ ადამიანს გაეწევა დახმარება.